დღევანდელ ქართულ შოუ-ბიზნესში მოშიშვლებული სხეული და მოკლე შორტი აღარავის უკვირს, თუმცა 2000-იანების საქართველოში თიკო სადუნიშვილის ამგვარმა ჩაცმულობამ საკმაოდ დიდი რეზონანსული გამოხმაურება გამოიწვია. ზურგს უკან იმასაც საუბრობდნენ, რომ თიკოს მოშიშვლებული სხეული სიმღერის გაჰიტების გამო იყო ჩაფიქრებული, თუმცა წლების შემდეგ ყველავ თანხმდებით იმაზე, რომ მუსიკის რითმიდან და ტექსტიდან გამომდინარე მისი გაჰიტება საკმაოდ მოსალოდნელი შედეგი გახლდათ. ალბათ სწორედ ამიტომ იყო, რომ ლექსენისა და თიკოს სიმღერა გესმოდეს, სადაც გაჟღერდებოდა, იქ მუდამ მათი მსმენელების უზარმაზარი არმია იდგა. ამ ძველი და ყველასათვის საყვარელი სიმღერის ახლებური ვერსიით გაჟღერება ქეთი გომართელმა და ლექსენმა ერთობლივი ძალებით გადაწყვიტეს. ჰიტი ძალიან საინტერესო გამოვიდა და მომღერლებმა მისი გაზიარება მეგობრებისთვის საკმაოდ მშვიდ გარემოში გადაწყვიტეს. მათი მეგობრების სიაში კი ჩვენც აღმოჩნდით. ეხლა მიმდინარეობს პროექტზე მუშაობა, რომელიც გულისხმობს ძველი ყველასთვის საყვარელი სიმღერების ახლებური ინტერპრეტაციით ჩაწერას. რა თქმა უნდა, ლექსენს, რომელსაც ყველა ჰიტი აქვს და ყველა სიმღერა ვიცით გვიყვარს და ძალიან ბევრ კარგ რაღაცებს გვახსენებს, გვინდა და რომ ჩაგვეწერა მისი ერთი სიმღერა, შევხვდით მას და მოლაპარაკების პროცესში მან გამოთქვა თანხმობა, რომ ეს ყოფილიყო დუეტი და ძალიან გაგვეხარდა რა თქმა უნდა და შედგა აი ეს დღევანდელი დღეც მისი თანხმობის წყალობით. პირველად არ შევხვდით, მე ვიცნობდი კეთის ნანამდე რაღაცა გადაკვეთები ჰქონდა კონცერტებზე და ტელევიზიებში და ასე შემდეგ და კარგი იდეა იყო, მომეწონა, მეც ფიქრობდი ანალოგიურად ამ იდეაზე და დაემთხვა ასე ვთქვათ ეს იდეა და ძალიან პოზიტიურად მოკლედ ჩემი რაღაცები იდეები დავამატე, ვითანამშრომლეთ, ერთად ვიმუშავეთ და კარგი გამოვიდა. იმის გამო რომ გესმოდეს სიმღერა იყო ძალიან ყურში გამჯდარი და ბევრი ჩვენგანისთვის საყვარელი ჰიტი, დიდი რისკი იყო ამ სიმღერის გაკეთება. როცა უკვე გადაწყდა რომ კონკრეტულად ეს სიმღერა უნდა გაეკეთებინა ქეთის და ლექსენს, უნდა შესულიყო მაქსიმალურად, რომ დიდი პარალელი აღარ გაეულოთ ადამიანებს და მოხდა ისე, რომ ჩემი აზრით ტროპიკალში გაკეთებული ის მელანქოლიური რომანტიკული სიმღერა სულად ახლებურად გაჟღერდა და ერთადერთი რაც ძველი სიმღერიდან დარჩა ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში არის ტექსტი. დანარჩენიც უახალია და ერთი კვირის წინ შედგა Fortuna Plus-ზე პრემიერა. ლების შემდეგ გაცოცხლებული სიმღერის ტექსტი იგივე დარჩა, თუმცა მუსიკა უფრო სწრაფად და თანამედროვე ჟღერდა. დუეტი დამწე საზოგადოებამ დადებითად შეაფასეს და აღნიშნეს, რომ ყველაფერი ახალი, კარგად დავიწყებული ძველია. სხვა ვერსიაც მაქვს მოსმენილი სხვების მიერ შესრულებული ეს სიმღერა, თუმცა უნდა ვთქვა, რომ გამორჩეულად კარგი ვერსიაა და ყველანაირად მუსიკალურად შეფუთვით როგორც არის ძალიან კარგი პროდუქტი. კიდევ ერთხელ ვლოცავ ჩვენს მეგობრებს და მინდა ვთქვა, რომ ქეთი ისე ამუშავდა ბოლო პერიოდში, აგერ უკვე ერთი თვის განმავლობაში მეორე ნამუშევარია და კიდევ აპირებს რაღაცებს და მიხარია და უსურვო ძალიან დიდ წარმატებებს. ძალიან მომწონდა ადრეც ეს სიმღერა, იმიტომ რომ მე არ ვცხოვრობ საქართველოში, მას შეიძლება ჰიტი გაჰიტდა და ადრეც ძალიან გუსმენდი და ახლა მე მგონი ამ ახალი ჟღერადობით უფრო მსმენელი გახდებოდი საზოგადოებისთვის. უფრო ძალიან კარგი ისეთი ენერგიული, საცეკვაო, მხიარული და რაღაცნაირი პოზიტიური სიმღერა გამოვიდა, რომელიც დათნობული ვარ ახალგაზრდებს მისცემ საშუალებას, რომ ბევრი იცეკონ და გაერთონ ამ სიმღერაზე რას ხავარი. ხალ სულ შთაბერავს ამ სიმღერას და ვფიქრობ, რომ ის ახალი თაობა, რომელმაც არ იცოდა ეს სიმღერა, მათთვის იქნება ახალი და ჩვენ ვინც ვიცოდით, ჩვენთვის იქნება კიდევ ერთი გადახალისება იმ დროის ქართული შოუ-ბიზნესის და ვულოცავ კიდევ ერთხელ უსურვებ წარმატებას, ბედნიერებას და ყოველივე კარგს. კეთის ვულოცავ კიდევ ერთ ძალიან მაგარ წარმატებას და მე ვისურვებდი, რომ მთელი წლის განმავლობაში სულ ესე გვანებიუროს ხოლმე ახალ-ახალი სიმღერით, ახალი კლიპის პრემიერებით და შესაბამისად იმეც ვიტყობ იმისას, რომ ჩვენ რადიო Fortuna Plus-იც მუდამ გვერდში დაუდგებით მას. ბოლოს კი გეტყვით, რომ სიმღერა გესმოდეს ქეთი გომართელის პროექტის, რომელიც გულისხმობს ძველი ყველასათვის საყვარელი სიმღერების ახლებური ვერსიებით შესრულებას ერთ-ერთი ნამუშევარია. მომღერალი სულ მალე სხვა ცნობილი ჰიტების ახლებური ვერსიების პრემიერებსაც შესთავაზებს მსმენელს. ჩვენ კი ისღა დაგვრჩენია, რომ მომღერლის სხვა ახალ ნამუშევრებს მოუთმენლად დაველოდოთ.